აი ქართული ფუტკარი. ამერიკის შეერთებულ შტატებში საერთაშორისო გამოფენაზე მოწონება რომ დაიმსახურა თაფლის მაღალი ხარისხით. იგი გამოირჩევა ნექტარის მოპოვების განსაკუთრებული თვისებით, გრძელი ხორთუმითა და შრომის უნარით. ამიტომ იყო რომ პრაღაში მეფუტკრეობის კონგრესზე ოქროს მედალი მიიღო. საქართველოდან 300-მდე დასახელების საექსპორტო პროდუქცია გადის. ეს კინოკადრები თურქეთში, იზმაშორისო გამოფენაზეა გადაღებული. ეს იყო ჩვენი ინდუსტრიული და სასოფლო სამეურნეო პროდუქციის კიდევ ერთი აღიარება. კატარგა, რომელსაც განსაკუთრებული ინტერესით ეტანებოდნენ ბაზრობის მონაწილეები, ბათუმშია დამზადებული. ხოლო ავტომანქანამ, რომელზედაც ამოტვიფრულია ქართული წარწერა, ქუთაისის ავტოქარხანა, იზმირელთა მოწონება დაიმსახურა. შემთხვევითი როდია, რომ 1962 წელს მევენახეთა და მეღვინეთა 10 საერთაშორისო კონგრესი საქართველოში ჩატარდა. თბილისში შეიკრიბნენ მსოფლიოს თვალსაჩინო მეღვინეები, რომელთაც ხელმძღვანელობდა მეღვინეთა მსოფლიო ასოციაციის პრეზიდენტი ბატონი ლერუა. ადრეც აღფრთოვანებულან უცხოელები ქართული გლეხკაცის შრომის ნაყოფით. ჯერ კიდევ 1672 წელს ცნობილმა ფრანგმა მეცნიერმა ჟან შარდენმა აღნიშნა: არსად ევროპაში არ მოჰყავთ უკეთესი ვაშლი და მსხალი, აზიაშიც ვერ ნახავთ უკეთეს ბროწეულს. გვინით მოხიბლულმა ლერუამ თქვა: ასეთი ღვინო დაჩოქილი უნდა სვაო. ქართულმა ღვინომ მსოფლიოს მრავალ კონკურსში გაიმარჯვა, მრავალი ოქროსა და ვერცხლის მედალი მოიპოვა. საბჭოთა კავშირის კომუნისტური პარტიის ცენტრალური კომიტეტის 1961 წლის ივლისის პლენუმი სოფლის მეურნეობის განვითარების საჭირბოროტო საკითხებს მიეწყდა. პლენუმმა საქართველოში მიწათმოქმედებისა და მეცხოველეობის პროდუქტების წარმოების, სახელმწიფოსათვის მათი მიყიდვის და რესპუბლიკის მრავალდარგობრივი სოფლის მეურნეობის განვითარების შემდგომი ამოცანები დასახა. რესპუბლიკის მშრომელთა ხვავიან სუფრას
ქართველ მებადურთა ნადავლით შეემატა. საქართველომ დაიწყო თევზის რეწვა. ქართული სეიმერები ზღვებსა და ოკეანეებს სერავენ. ეს შოთა რუსთაველია, სურავი ფაბრიკა. თევზის დამუშავების ყველა პროცესი ზღვაში ხდება. ოდითგან განთქმული კოლხი მეზღვაურების ტრადიციები გრძელდება. სამზამთარს შავი ზღვის სანაპიროზე უჩვეულო ტყინავდა. ნადგურდებოდა წლობით ნაშრომ ნაამაგარი, ძვირფასი პლანტაციები. მაგრამ ადამიანმა ამჯერადაც ძლია სტიქიას. მოსახლეობა დაირაზმა გადარჩენილ ციტრუსოვანთა პლანტაციებიდან მოსავლის უდანაკარგო დასაღებად და დაზიანებული ციტრუსების აღსადგენად. ...1962-64 წლებში ქართულმა მეჩაიეებმა საფეყნოდ გაითქვეს სახელი. 170,000 ტონა ჩაის ფოტოლი მოკლიფეს და 7 წლების გეგმას გადააჭარბეს. საბჭოთა კავშირის კომუნისტური პარტიის 24 ყრილობამ განსაზღვა, რომ სასოფლო სამეურნეო შრომის წარმოებლობის ამაღლების საფუძველი სოფლის მეურნეობის მექანიზაციაა. საქართველოს სოფლის ახალგაზრდობა გულმოდგინედ შეუდგა ტექნიკის შესწავლას. მომზადა 15,000-ზე მეტი მექანიზატორი, რომლებმაც უზრუნველ ყვეს წარმატებები სოფლის მეურნეობის თითქმის ყველა დარგში. სოციალისტურ მშენებლობაში მოპოვებული წარმატებების დემონსტრაციად იქცა საქართველოში საბჭოთა ხელისუფლების დამყარების და საქართველოს კომუნისტური პარტიის შექმნის 40 წლის იუბილე. ეს ეროვნული დღესასწაული გადაიქცა მთელი საბჭოთა ხალხის ზეიმად. ქართველი ხალხის მორალურ-პოლიტიკური და იდეური ერთიანობის, კომუნიზმის საქმისადმი ურღვევი ერთგულების დემონსტრაცია. ამოციანი წლი მსოფლიოს იმპერიალიზმის პოლიტიკური აქციების მკვეთრი დაცემით აღინიშნება. ავსდგა შავი აფრიკა. კუბაში რევოლუცია იმართებს. კოლონიალიზმი სამუდამო დამხობილია. კუბის მშრომელები თავიანთი ქვეყნის ბატონ პატრონი გახდა. ამერიკელი იმპერიალისტები ეროვნული დამოუკიდებლობისათვის ყველა მებრძოლი ქვეყნის წინააღმდეგ რაზმავენ მხედრიონს. ისინი ვიეტნამის მიწაზე სულ უფრო აფართოებენ სამარცხვინო ომის ხანძარს. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტად არჩეულია ჯონ კენედი. ამერიკის პროგრესული საზოგადოება იმედი ჩესკერის ამ მოვლენას. პრეზიდენტი ამერიკელ ხალხს ყველა სიკეთესთან ერთად ვიეტნამში ომის შეწყვეტასაც პირდება. 2 წლის შემდეგ ტეხასის შტატში დალასში ვერაგულად მოკლეს პრეზიდენტი. ვიეტნამში კი გრძელდება ამერიკული მხედრიონის თავაშობული ბოროტმოქმედება. მშვიდობიანი სოფლები და ქალაქები მათი სამხედრო ტექნიკის გამოცდის მიზნად ააქცეული.